მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ECO, მე დავით აკოფიანი ვარ. Ქალაქ ახალციხისა და თემის მუნიციპალიტეტის ლიკვიდაცია დაიწყო. Ორივე თვითმართველობაში თანამშრომლები მოსალოდნელ გათავისუფლებაზე გააფრთხილეს. Ახლა საჯარო მოხელეებისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპია. Მათ კომპეტენციას სპეციალურად შექმნილი კომისია აფასებს. კომისიის შედეგები განსაზღვრავს, ვინ დარჩება სამსახურში და ვის მოუწევს სახლში წასვლა. Დეტალები ნახეთ რუსუდან გვარამაძის სიუჟეტში. Ქალაქ ახალციხის მერიისა და მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლები სამსახურიდან მოსალოდნელი გათავისუფლების შესახებ გააფრთხილეს. Საჯარო მოხელეებს დაკავებული პოზიციების დატოვება ორივე მუნიციპალიტეტის ლიკვიდაციის გამო მოუწევთ. Ლიკვიდაციის შედეგად უნდა ჩატარდეს ხელახალი გასაუბრება, იქ არის კრიტერიუმები, როგორ უნდა შეფასდეს მოხელე. დღესმოქმედი თანამშრომლები უფლებამოსილების განხორციელებას უზრუნველყოფენ მუნიციპალიტეტის უფლებამოსილების ვადით, ანუ ეს იქნება ახალ არჩეული საკრებულოს პირველი შეკრების დღემდე. Конкурсит შერჩეულმა თანამშრომლებმა კიდევ ერთი კონკურსი უნდა გაიარონ. Სპეციალურად შექმნილმა კომისიამ საჯარო მოხელეთა პროფესიული შეფასება თითქმის დაასრულა. Კომისიის წევრები მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს ქულებს მათი გამოცდილების, კომპეტენციის და უნარჩვევების მიხედვით უწერენ. მიმდინარეობს გაუქმებული მუნიციპალიტეტების პროფესიულ საჯარო მოხელეთა შეფასება. Ამის სპეციალურად არსებული დროებითი წესი, მთავრობის განკარგულების მიერ დამტკიცებული დროებითი წესი, რის შესაბამისადაც ხორციელდება შეფასება. Ამ ეტაპზე შეფასებას გადიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის 60 მოხელე. Კომისიის მიერ მინიჭებული ქულებით ახალციხის მომავალმა მერმა გაერთიანებული მუნიციპალიტეტის თანამშრომლების არჩევის დროს უნდა იხელმძღვანელოს. Თემის გამგებელი ირწმუნება, რომ პროცესი გამჭვირვალე იქნება და ეჭვები, რომლებიც თანამშრომლებში ჩნდება, უსაფუძვლოა. Ის ვინც შესაბამის თანამდებობას დაიკავებს ვაკანტურს, იქნება შერჩეული თავისი პროფესიონალიზმის შესაბამისად და აქ პირადი შეხედულებები, რა თქმა უნდა, თითოეული კომისიის წევრის არ იქნება გათვალისწინებული. Გარანტია იმ თანამშრომლ ყველა თანამშრომლისთვის არის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს დემოკრატიული სახელმწიფო, დემოკრატიულ პრინციპებზე მიმდინარეობს და წინ სვლა არის ქვეყნის შესაბამისად დემოკრატიულად მიუხვდება შერჩევა, შეფასება თითოეული ადამიანის. Სპეციალურად შექმნილმა კომისიამ მუშაობა დაასრულა ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტში. Გასაუბრება ახალციხის მერის 73 და საკრებულოს 6 თანამშრომელთან ჩატარდა. Კომისიის წინაშე არ წარდგებიან შეპესეების, აიპების თანამშრომლები და ხელშეკრულებით აყვანილი საჯარო მოხელეები. მაგრამ ეს უნდა გააკეთოს. Დადგენილებაში მითითებულია, რომ შეიძლება კომისიამ არასაკმარისად შეაფასოს პიროვნება, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად, მაგრამ მათ აქვს თავიანთი მოსაზრების საფუძველზე, რომ ის პიროვნებას დანიშნონ და მიიღონ იქ სამსახურში. მომავალ ახალ არჩეულ მერს ჰქონდეს საშუალება შესაბამისად შეარჩიოს ის ადამიანები, ვინც ღირსი იქნებიან, რომ მის გვერდით იმუშაონ. ხელისუფლება მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დგას, ამბობენ სამოქალაქო სექტორში. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები საჯარო მოხელეებს, რომლებიც ჩათვლიან, რომ მათი შეფასება არასწორად მოხდა, სამართლებრივ ბრძოლას ურჩევენ. ქეთი ბებიაშვილი პრობლემას ხედავს იმაშიც, რომ მთავრობის დადგენილების თანახმად კომისიის მიერ საჯარო მოხელეთა შეფასება არჩევნებამდე 10 დღით ადრე უნდა დასრულდეს. Აქ ჩვენ ვხედავთ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას სწორედ წინასაარჩევნო პერიოდთან და არჩევნებთან მასთან მიმართებაში. ძალიან ყიფე ზღვარი გადის ობიექტურ და სუბიექტურ გადაწყვეტილებას შორის, იმიტომ რომ წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ასეთი გასაუბრებები ტარდება, არსებობს მაღალი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ კომისია თუნდაც არ შეარჩევს და არ მისცემს ისეთ შეფასებას თანამშრომელს, რომელიც შესაძლებელი არ იყოს მართველი გუნდის მხარდამჭერი. თვითმართველობებში ამბობენ, რომ ზოგიერთი დეტალი ჯერ კიდევ არ არის კანონმდებლობით განსაზღვრული და მასზე მუშაობა გრძელდება. Ორივე მუნიციპალიტეტში დასაქმებულები შიშობენ, რომ მომავალი მერი სუბიექტური შეხედულებებით იხელმძღვანელებს, კანონით მინიჭებულ უფლებას გამოიყენებს და ვაკანტურ ადგილზე მისთვის სასურველ პირს დანიშნავს. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თვირის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ალექსი პაპიძემ კანდიდატურა მოხსნა. Ის არჩევნებში მონაწილეობას აღარ მიიღებს. Ამავე პარტიის მერობის კანდიდატი ვალერი გრიგალაშვილი მასზე განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობს. ტელეკომპანია ბორჯომი ალექსი პაპიძესაც დაუკავშირდა. სატელეფონო საუბრისას მან აღნიშნა, რომ ქალაქში არ იმყოფებოდა და აღნიშნულ თემაზე სატელევიზიო კომენტარის გაკეთებისგანაც თავი შეიკავა. მთელი თვირი შეპირებული იყო, რომ მას მისცემდა ხმას. ქენ რითა დასტურებთ, რომ მას ასე მოახსნევინ ეს კანდიდატურა, ანუ ვინმე მიმოქმედა მის გადაწყვეტილებაზე? მე ვაანალიზებ ფაქტს. მე ტელეფონით ვისაუბრე.
Батон Алексис. Кандидатур с Мохсни Шемдек. Да, Батон Алексис, дами дастурарум, мастхова сакутар мацман, дами с гулиствис, моихсна кандидатура. Ертадерти мотиви, рацис каци моихсни да, кандидатурас, аравитар да уджерев, аравитар зецолас, аравитар мукарас, ваш каци каци да айден да хойлапис. Марат змату тхода, если хуй миссис сусти цертили. Да, чуен ма сусма, шуен игратицис, вис ра сусти цертили, якс, да зустати сусти цертили зе абиджев спехс. Ахальцихи саганманатлебро ресурс-центрва мастаулебис дрестан дакавширебит Ахальцихис муниципалитетис саджародак эрдзо школис титоул педагогс гаремос дацвити арасамтавробо организациис кселис мхардачерит колхури бзис сахелобити нерги гадасца. Мсгавси сачукари мастаулебс ресурс-центрва пирвелад гадасца. Бза гадайца Ахальцихис муниципалитетши арсебул 38 саджарода эрти эрдзо школис 990-ве мастаулебелс. Могахсенебт, бза сицоцхлис да сицминдис символоа, арис ითელნოსხაში შეტანილი და ამასთანავე ახალციხის რესურსცენტრი აღნიშნული ღონისძიებით ხელს უწყობს ენდემური სახეობის გავრცელებას. Гранделы для мишнолования и митром, а из символов рисачу крепи, гарем издачути организация Сенма, гад мог цес символов рисачу крепи, бза, ромели, царис символов, мисаро цхореба, цел деба, сад спеседлева цхореба, да, я мис сашуалеби, чуен давнер год, глава харлисот, шекунат пиробару, мосаулебши, ганма витарот бунеби сиуарули, интереси, да, а я спалапери гамо випенут, и сой мосаулеби сакетилтвуд. Ахальцихис და ახალციხის მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლის თითოეულ მასწავლებელს საჩუქრად გადავეცით კოლხური ბზის ნერგი, სახელობითი ნერგი ექნება თითოეულ მასწავლებელს. ეს არის მნიშვნელოვანი იმხრივ, რომ მათ მიულოცეთ პროფესიული დღე და ამასთანავე გარემოს დაცვის თვალსაზრისით კოლხური ბზა არის წითელი ნუსხის სახეობა, არის ენდემური სახეობა და ხელი შეუწყეთ ამ აქტივობით მის გავრცელებას. Борджамши Гамсахурдия Скучазе, Пехицавали нацелес реабилитация от Дацхра Агустосунда Дасруле Булико. Тумца Эртуяни, Гаучина Ребишемде, компаниям Самушао Бис Самидрис Инганахла. ШПС Универсалис Хемзуанели, Теймура, Стоборджгинидзе, Ацхадеп, Стром Самушао Би, Аршече Ребулада, Убрало Чене Лебули, Темпит Кагзельда, Рац Масалис Дагуяне Булмамиц Одебам Гамоицуя. Седам Хедвело Би Самсахурщики Ацхадебеном, компания с Отдате Усентхияни, Вада Гадацилеба, Опиксирдеба, Рац Саджаримо Санкциепс Гамоицуевс. Деталеби нахет телекомпания Борджоми сюжет. Борджомши Гамсахурдия Скучазе гзис пехит савали нацелис реабилитация даахлоебит ивнисис твеши даицхо. Самушаоеби туристул сезонзе срули датуртвит мимдинареобда, рац агнишнул кучазе койтат мосиарулеебис гадаадгилебас артулебда. Сакурорто сезонис дасрулебис шемдег кердзот ки сектембридан ак агар ами гамоченила. Самушаоеби эрти твис ганмаулобаши шечеребули иго. Дгес адгилзе мисул гадамгеб джгупс шемдег ивитареба дакхуда. Гаирква ром компания Универсалма тротуар без реабилитации сами тристинга на ахла. Ори дрия мушаове. Ори, мы сами дрия дреса. С август сентября на аргаму чели. Ну, сам мушаов сезонный года. Халхи его, мажин мушаов ден буги дамбаве года. Мере гачерден де хлайсер дайцвес. Без дави дрозы дамтарбек ацмарицис. Гамсахурдия Скучазе მცხოვრებლების ნაწილი тротуარების დაგვიანებულ რეაბილიტაციასთან ერთად სხვა პრობლემებზეც საუბრობს. Ეს ღობეებიც კი გაგეთ ციხეებს დაამგვანეთ. Дайнахе, цихеби, якит гахеде, арц чишка, аквием, чишка ригеба, да, гегонеба и машихару, гисосепши. Да, шеца сглед, да, най, да, тари гакете були. Мовидец комиссия, да, шия моцкус. Чамоксте, чишка, да, арари шеца свели езоши. Банкера, родам чинде, звершеви. Пехит савали нацелис реабилитация с Гамсахурдия Скучазе тендерши гамарджобули компания ШПС Универсалия срулепс. Миси хамзгуанели Теймураз Доборджгинидзе ацхадепс ром самушаоеби шечеребули ар ყოფილა. Убралод муша процесси нели темпебит мимдинареобда, рац масалис дагуянебит მიწოდებამ გამოიწვია. Ქვის მოწოდება იყო შეფერხება, ქონდა ქვის მოწოდება, მასალის მოწოდება ქონდა შეფერხება. Вер да го имате смасала са чиро раудено бис им троши рад за пошици бог гатвали стине були. Ехла масала дам заде булия. Да чвени гатвали би тат дреши он да да срул да смаги самуша. Тян чичери бул самуша би ареку, магам темпе би гоше сиге.
Рачай хеба кучазе гантавсебул хобебса да мусахлеубис претензиебс Таймураз Доборжгинидзе шемдег ганцхадебас акетебс. Роговцебо шетанхвомули да роговцебо моцемули исети хобебс дамзада меси пасе сакмаут звилия да ми ар вичи зокшелеба моецона зокшелеба ар моецонос ар вичи хла рогов гитхет магазе эргемовнебис сакме ту инас рагац претензиебс изба мохмартус. Камсахурдиас кучазе арсебули мдгомареобис шесахеб седамхедолобис самсахурис цармомадгенелс весаубрет. Миси ганцхадебит мдгомареоба ртулия. Компаниас 96 дгиани вада гадацилеба уфиксирдеба. Чабаребис вадеби даргоули ак 29 августос унда копилиго камсахурдиас куча чабаребули. Да, дрес дгеобитац мимдинареобс самшаоები. Титкмис нахевари ак шесрулебули. Нахевари кидо шесасрулебели ак. Отсюда ход мы дедрях, отсюда текущий мы дедрях, взгляда целебули. Чабаребис ухадас. Ару чирого чабаребис. Албат сажаемо санкции обда кисребен, та зомеб смиребен. Чани гамгеобис, танапшром леби. Тадгени вадебис михадвит компания самушаоби андроистуис укое дасрулебули унда кондес. Тумца вадагада целебис гамо амокмедебули а сажаемо санкциеби. Ховал вадагада целебул дгезе жаримис оденоба атас ларсагематеба. Компания самушаобис дасрулебас ат дгеши вараудобс. Телекомпания Борджоми сакитхс даубрундеба. Дгес ახალციხეს თბილისის მევიოლინეთა ანსამბლის სიმი ეწვია. Ახალგაზრდა მუსიკოსებმა მაყურებელს 23 მუსიკალური ნომერი წარუდგინა. Კონცერტი ახალციხის სამუსიკო სკოლაში გაიმართა. Სიმი ახალციხეს პირველად ესტუმრა. Ანსამბლის წევრები იმედოვნებენ, რომ მესხი მაყურებლის წინაშე წარდგენის საშუალება კიდევ ექნებათ. Ახალციხის მუსიკალური სკოლის დირექტორი დღევანდელ ღონისძიებას მეგობრობის საწინდარს უწოდებს. ცისან ახვლედიანი იმედოვნებს, რომ მომავალში ახალციხის სამუსიკო სკოლის მოსწავლეები მსგავსი კონცერტით თბილისს ესტუმრები. Чем мы увидим танцам сим санлием гухарием ромецует калак ахалцихес тавазиарет чем и репертуар. А чем еще вас рулит то, что сами натармовеби, если ты полностью снобили натармовеби. Чем залиахширет конда программа тбилиси с мостовля халгаздобиса сахлеши садат с программой его джирт тбилиселе бистуис. Мери им хеламот он еба да им сахура. Да чем чалтуалетро, эла регион сунда вачве, но тауцилле блат. Мне як арэртхел чамоведи, вигави кахидзис оркестриро иго чамосули, ткен арэчуле бриви мухвом. Сменели кавт да аги кавт си се рогот сачируа. Абгек метром да чат аре були когонезеба и внисис твеши. Магра брагат рагат мизезе бискаму гада идо да дрес мохта се шехуедра чвене. Алиян хшира тара, магра чамодиян холмех. Хандахан чамуди, хандахшира тарада. Ахал чуен ту дау мегобдеби там сам мусико скола, ам ратесе булебастан, албат мере хшири гуэкнеба шевхедреби да. Чуен чавалт чуени помзадебули концерти, тесени чамовлен да икнеба гавагзелевт мегобробас. Дэвандели дгэ икнеба, эси сац индари ам мегобробис. Ассети ход гвандели са информацию гамма шуба эко трис. Ласи ахлешек зилиати хилот мецхле архис веб-кордзе. Ивиц храни устер теледжи на хуамдис.